დილამშვიდობისას მე ბოდებოდი უფარს. ქუთაისი, მამაქალაქი. ბაგრატის ტაძარი. წავიკითხოთ ფსალმუნები. ვადიდოთ უფალი. გადავხედოთ ქალაქს, ვაკურთხოთ ქალაქი. ავიდეთ აგერ ამბიონზე. ღმერთო, შენი იმედათა ვართ უფალო. გაწმინდე ჩვენი მამაქალაქი. დედამიწის ფუძე. ქუთაისი. ყველა ავი ბოროტისულისგან უფალო. შენი იმედად ვართ ღმერთო. დიდება შენ სახელს. კარგიც მებოდადებო ვთქვათ, აბა ლოცვები, ნელა-ნელა ლოცვები ისწავლეთ, ლოცვებს შეუდგეთ. ნელა-ნელა ლოცვები ისწავლეთ, კაცებო. ძალიან დიდი ძალაა ლოცვაში. მეც არ ვიცოდი. და ღმერთმა რაღაცეები მანახა და მოისმინეთ. ფსალმუნი პირველი, არ ვიჩქარებ, რომ სიტყვებიც აღიქვათ. ძველი ქართული ენა არის ეს. ასე ვაკურთხოთ მთელი ქალაქი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უხრდოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისას არს ნება იმისი და სჯულსა მისას ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა ისა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უხრდონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელმან აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანასა. ამისთვის არა აღდგნენ უხრდონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმა გზაი მართალთაი და გზაი უხრდოთაი წარწყმდეს. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩემსა, არ არს ცხოვრება იმისი ღმრთისა მიერ მისისა. ხოლო შენ უფალო მწე იყავ ჩვენ და დიდება შენდა და ასამაღლებელ თვისა ჩვენისასა ღმერთო. ხმითა ჩვენითა უფლისასა მიმართ ღაღავთ ვყავთ და შესმა ღმერთსა ჩვენი მთით წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამეთ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდგე უფალო მაცხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასძენ ყოველნი, რომელი მემტერნეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედ არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიე. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე. მიწყალე მე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვარ. გამკურნე მე ღმერთო, რამე თუ შემიძრწუნდეს ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეძრწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო ვიდრე მდის. მოიქეს უფალო იხსენ სული ჩემი მაცხოვნე ღმერთო წყალობისა შენისათვის. რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთს შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერი მე სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი. სრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განრისხდა გულისხვრომითა თვალი ჩემი განმკაფდი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უიჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმა იტირილისა ჩემისაი, ისმინა ღმერთმან ვედრებისაი ჩემისაი, ღმერთმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა. მადლობა უფალო, შეიწყნარე ჩვენი ლოცვა. აკურთხე ჩვენი ქალაქი უფალო. მადლობა ყველაფრისთვის უფალო. ჩვენი დედამიწის დასაბამი ივერია იმერეთი უფალო. წმინდა გიორგი იყო ეს ჩვენი მფარველი უფალო. რცხვენოდენ და შეწრუნდეთ ყოველი მტერნი ჩვენნი, მართლუკუნ იქცეთ და რცხვენოდენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. სალმუნი მერვე, როგორ ვიქნები ძამია ლოცვებში? ილოცე და შენ იქნები ჩემსავი. ლოცვაში რო ხარ, კაცი ცუდად ვერ იგრძნობ თავს, შენ გეხუდუნე. ვივარგოთ ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ არ საკვირველი არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესქნელ სათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურისმგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ღმერთო ქმნულნი თითთა შენთანი, მთოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი ღმერთო, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირეთ რამი ანგელოზს და დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშ ფერხთა მისთა, ცხოვარი და ძროხაი, ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი, ველისანი და ფრინველნი ცისანი, თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ღვათასა. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ვაკურთხოთ ქალაქი მოედანი. აი ჩვენი ქალაქიც დიდება უფალს. ვთქვათ ფსალმუნი მეთორმეტე. ვიდრე მდის ღმერთო, დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრე მდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავისხნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე. ვიდრე მდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და ღმერთო მოიხილე შეგესიმენ ჩემი უფალო ღმერთო ჩემო განანათელ თვალნი ჩემნი ნუ უკვე დავიძინო მე სიკუდით ნუსა და თქვას მტერმან ჩემან მრე ვეყავ მას მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა. ხოლო მე წყალობასა შენსა ვესვავ ღმერთო იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა ვუგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა უფლისასა მაღლისასა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ფსალმუნი მეთოთხმეტე. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა. უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრება იმ მახლობელთა მისა ზედ არა მოიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშ და უფლისათ ადიდებს. რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედ არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას, მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მეფისა მე-16. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილე სიწრფოებაი. გამოცადე გული ჩემი ღმერთო, განიხილე ღამე, გამომაპკურვე მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე. რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფერხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაით არა შემიბრკუმენ სლვანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემდა ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცევ ღმერთო უფალო, ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარე ღმერთო, პირისაგან უხდოთაისა, რომელი მაჭირვებდეს. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვსი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწ ესე რა მომიცვეს მე. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი. იყოფებინ რაი ფარულთა, აღდექ უფალო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა ღმერთო, გამძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ვთქვათ ფსალმუნი 22. უფალმან მწყსოს მე და შენც და ჩვენ არაი გვაკლდეს. მადლობა უფალო. ადგილსა მწვანვილსა მուն დაგვაკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდე უფალო. მოაქცია სული ჩვენი და გვიძღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა უფლისასა. ვიდოდი ღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურმელმან შენმან დამათრო. ვის დარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო, თანამოვალ მეყავ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. დამკვიდრება ჩემდა სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ხალხო, გოდების დრო მოვიდა, ვთქვათ გოდება. გოდება ვთქვათ ჩვენ გამყიდველებზე, ვინც ბოროტებით არის.. შემოფარგლული ჩვენ მიწა-წყალში. გოდება უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელი ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები. აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ მურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლოსა განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველასა უფალო, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ტაძრის მოქლომით დამკეტველისა უფალო და ყველასა განდგომილსა მართალსა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ უფალო. ამინ უფალო. ეხლა ხალხო, კარგად მოჩანს აქედან მერია და მაგისთვის წავიკითხოთ 51 ფსალმუნი კიდე. ეს იყო 101 ფსალმუნის გოდება. ძალიან კარგად უყურებ, აი აქედან მერიას. ვთქვათ გოდება მერიაზე. აი მერიის შესასვლელი კარები. დიდება უფალს. ფსალმუნი 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე, სიცრუესა ზრახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ყავს შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა, შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი, ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად, აღფხვრას და განგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღვთისასა ვესავთ წყალობასა უფლისასა მარად ჟამს. აღგიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ წინაშე წმინდათა შენთა. ვთქვათ 10 მცნება, იქება გავიწმინდოთ გონება. ჩვენი შვილებია ჩვენს უკან შიშვლები დადიან წიგადმოყრილები, საქამდე ვიქნებით დადუმებულები. როდის გავერთიანდებით? არ გინდათ გამოსვლა ქვეყნის მიხედვა? მოგწოთ შიშვლები რო დადიან და ნაკოლკებში? რა გაქეიფებთ რესტორნებში? რა გაქეიფებთ რესტორნებში თუ თქვენი შვილი არ არის ასეთი? თქვენი შვილი თუ არ არის, თქვენი შვილის დაქალი ხო არის ასეთი? კარგით რა კაცებო, გსხვენოდეთ რა. 10 მცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. არ აქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არ თანა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშ ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათაი და წმინდა ყავ იგი, ექვს დღე იქმნოდე და ჰქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე, პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაც კლა, მეშვიდე, არა იმრუშო, მერვე, არა იპარო,. მესხრე არაცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა სრუითა მეათე არა გული გითქმუდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა არა გული გითქმუდეს სახლისა მოყვასისა შენისა არცა ყანისა მისისა არცა მონისა მისისა არცა მხევლისა მისისა არცა ხარისა მისისა არცა კარაულისა მისისა არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა არცა ყოველი რაი იყოს მოყვასისა შენისა. ჭეშმარიტად ჭეშმარიტად. ვთქვათ სადიდებლებით და დაგემშვიდობებით. ფსალმუნი მე-60. კარგი, ამ დამპალი მერის ყურებას ჯობია ქალაქს გადავხედოთ ისა. წახთენილები არიან მანდ ყველა. აქეთ ამ მხარესაც გადავხედოთ, წავიკითხოთ სადიდებელი. შეისმინე ღმერთო ვედრებისაი ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა, კიდითგან ქვეყანისაით, შენდა ღაღად ვყავ მოწყინებასა გულისა ჩვენისასა, კლდესა ზედა აღგვამაღლე ღმერთო გვიძღოდე უფალო და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისა. დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარად ჟამ წინაშე ღვთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა შენსა მარად ჟამს ღმერთო და მიგსცნეთ ლოცვანი ჩვენნი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 66. მოდი წმინდა გიორგისაც ვაკურთხოთ. სამწუხაროდ წმინდა გიორგი ჩემ ბავშვობაში არ იკეტებოდა. ეხლა ვეღარ შეხვალ. ღამის 2 საათზე შემეძლო შესვლა, 3 საათზე, 4-ზე. ეხლა ბოქლომები დაადვენ ტაძარში, ტირის უფალი გასაღებს მადებენო. ქრისტე ტირის, ღვთისმშობელი ტირის, ბოქლომს ადებენ ადამიანი ვერ შემოდის ჩემთან დღე და ღამეო. აი როგორ დღეში ვართ, აი როგორი ქვეყნის მესვეურები გვყავს. მიისაკუთრეს ტაძრები, ბოქლომები დაადვეს. ვინ მიცათ მაგის უფლება, ღმერთს არ მიუცია მაგის უფლება. ანათემა მაგენს ყველას. სასამართლოზე რო წადგებიან, თავი არ ექნებათ გასამართლებლები შიშვლები რო იქნებიან და დალპებიან ჯოჯოხეთში, მუდმივ ცეცხლში. ფსალმუნი 66. ღმერთო, გვიწყალენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ. გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი, მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფუებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ უფალო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ვთქვათ კიდე, ბარემ დრო მაქვს ცოტა, კიდე ვიტყვი ფსალმუნებს და დაგემშვიდობებით. ფსალმუნი 133. ძალიან კარგი ფსალმუნია, სადიდებელი. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახელსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა, ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გვაკურთხოს ჩვენ ღმერთმა სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანისაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი 135. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუვარებდით ღმერთსა ღვთისასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუვარებდით უფალსა უფლითასა, რამე თუ უკუნისამდი არ წყალობაი მისი. რომელან ქმნა საკვირველნი დიდნი, ხოლო მან რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელან ქმნა ცანი გულისყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ნათელნი დიდ-დიდნი მხოლო მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მზე ფლობელად დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. დალოცვილები იყავით, მე ვოდადებო დიდება უფალს. მშვიდობა მოგვცეს ღმერთმა. ლოცვები დღეს გვეყოფა. გადაგახედებთ კიდე ქალაქს და ჩავალ ქვევით. აგე ჩვენი საწყალი ქუთაისი. ჩაუვარდა კუდიანებს ხელში. ჩაუვარდა კუდიანებს ხელში. არა სინდისი, არა ნამუსი, არაფერ წესიერს არ ასწავლიან. ჩვენი ბავშვები ქუჩაში შიშვლები დადიან. კაცის შვილი არ არის გამომსვლელი, რომ რაღაცა მიუთითოს. დადუმებულები არიან. დაადუმათ ეშმაკმა. დაადუმათ ეშმაკმა, გაადედლა კაცები. გაალაჩრა კაცები. კაცები აღარ დაგვრჩა ქვეყანაში უფალო. გვაპატიე ღმერთო. გვაპატიე ღმერთო. გვაპატიე ღმერთო. ასეთი ამბებია ძმებო და დებო, დიდება უფალს. აგერ იქნება ეგ ის აგერ ქრისტე დავაყენე შემოსასვლელში. იქნება ეშველოთ ამ მშობელ ძაღლებს, შიშვლები დადიან ტაძარში. ღმერთი დავიწყებული ყავთ. შიშვლები შემოდიან ტაძარში და ტაძრის ეზოში. აბა, ამისანო უბედურ დღეში. ქრისტემ დაამხოს მათი ყველა ბოროტი ზრახვები უფალო. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. შენ დაამხო მათი ბოროტი ზრახვები უფალო. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. შენ განუპოხე მაგენ თავები და გულები უფალო. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. აგერ აი ჩვენი მამაქალაქი. ბაგრატმა დალოცოს ჩვენი დღე. ჩვენმა მთებმა გადმოგვხედოს უფალმა მთების სიმაღლეებიდან მადლით. ქრისტე იყოს ჩვენი მფარველი ძმებო და დებო. წავედით აბა დროებით რა არა, ხო რა დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ლოცვები მაქვს მე კიდე ახლა სხვა წასაკითხი. ხო და შემიძლია რამე პასუხებზე, რამე კითხვებზე პასუხები გაგცეთ ისე. თუ რა ვახარ ძამი არა ლევანი ძმაო, მოგესალმები შენ გეხუტუნი. მოგესალმები ძამია. ყველას მოგესალმებით. ხალხო ერთობის დრო მოგვივიდა, გადავდოთ გვერდზე ყველაფერი ჭირბოროტება. არ არის ახლა მაგის დრო. დრო მოვიდა გაერთიანების, თორე ჩვენი შვილებია ცოდვა. ჩვენ კიდე თეთრი და შავი კი ვიცით და ვცდილობთ რომ არ ჩავიდინოთ ბოროტება, მაგრამ იმისანა გაყიდული მთავრობა გვყავს, იმიტომ რომ დიდი ხანია ჩვენი ქვეყანა მიყიდულია ეშმაკს. საბჭოთა კავშირი რო დაიმგრა, მის მერე მიყიდულები ვართ ეშმაკზე. შევარდნაძემ იმდენი ბოროტება ჩაიდინა, ხო? მაგრამ მსხვერპლი იყო მაგის. დაანგრიენ საბჭოეთი, საერთო იყო ყველაფერი. ყველაფერი კარგად ქონდა. ჩიტის ზერზე არ გვაკლდა. კალოშებში დავდიოდით, მაგრამ სინდისი და ნამუსი ქონდა და ეხლა მერსედესები გვყავს, გაიგე და ჩვენი დედები ჭიბგადმოყრილები დადიან და ნაკოლკებში დადიან და მასე ჩვენ თავს ვერ დავიხსნით, გაიგეთ რაშია საქმე? მასე ჩვენ კარგი არაფერი დაგვემართება ხალხო. ამიტომ უნდა გავერთიანდეთ. გადავდოთ ყველაფერი გვერდზე კაცებო, სინდისიდან ამუსე მეტი მთავარი დედამიწაზე არაფერი არ არის. ჯოჯოხეთი ხო იცით რო არსებობს? ხო იცით რო არსებობს ჯოჯოხეთი? ვინც ცუდად ჩაიდინა ეგ შევარდნაძის საფლავზე ძღნერებს ბის აწმენდას ვერ ასწრებენ, არ შევარდნაძეს არა. ქუთაისში დეისაძე. შევარდნაძესაც მაგი მოუწევს. უბრალოდ ეხლა შეფუთულში არის და დაცვა უყენია და ვერ მიდიან იქანი ადამიანები, თორე მაგის საფლავზედაც ძღნერების წმენდას ვერ მოასწრებს მისი პატრონი. გაიგე, ანათემა მაგენს ყველას, ვინც ქვეყანას უღალატა, ყველას ანათემა, ვინც ქვეყანას უღალატა. დეისაძე რო იყო ძაღლიშვილი აქანი. საფეჩხიაზე რო არის დასაფლავებული. დღესაც ვერ ასწრებენ ძღნერების წმენდას, იმიტომ რომ ცოდვით ცხოვრობდა და ყველას მასე ემართება საბოლოოდ და იქნება გონს მოვიდეთ და გავერთიანდეთ, მივხედოთ ქვეყანას. დღეს ახლა ორშაბათი არის, მე გელათში დავიწყეთ ასე ორშაბათობით. გელათიდან ქალაქის კურთხევა მთელი კვირა დაიწყო. მთელი კვირა ლოცვებში ვიქნებით. ეხლა ჩვენც ასე. ხო და იქნება ბოროტები გავდევნოთ ქვეყნიდან ხალხო. ჩვენ ბავშვობაში იყო რა იცი? წამარს ვინც აძლევდა ადამიანს, იგი იყო ბარიგა. იმას კლავდით. ციხეში კლავდნენ იმგენს, ან ძაღლები ეფარებოდნენ და აღარ კლავდნენ. მერე, მაგრამ იქ იყვნენ ბოზები, არა კაცები. და დღეს სახელმწიფო გახდა მასეთი. აგერ რა, ხო იცით რას უშვებიან? თავისი ხელი, თავისი ნებით აძლევენ წამარს. წაახდინენ ხალხი, ხალხო. ბარიგაზე უარესები გახდნენ, გაიგეთ? ბარიგაზე უარესები გახდნენ ეგენი ხალხო. თავისი ნებით აძლევენ წამარს და მერე რა როგორ არის იცი? კი არანე ბებიებენ თავს. არა. წლები დადიან იქეთ, მესმის რომ ერთი თვე მიიყვანო და გაანებებიო. არა, წლები დადიან. ანათემა თქვენ ყველამ, ვინც ეს ევროპას აყევით და დააქციეთ ქვეყანა, ანათემა თქვენ ყველას ძაღლიშვილებო. კაზინოები? რამდენი ფეხს მე კაზინო ჩემ ოჯახს კაზინოც ქონდა და დღესაც აქვთ ყველაფერი. კაზინოები, რესტორნები, ოქროულობის მაღაზიები. გავეშვი ბიძია მე, ფული რომ მდომებოდა, ლოცვას კი არ დავიწყებდი და ფული რო შველოდე საქმეს. ყველაზე მეტი ფული მე მქონდა. და გადავდევი ფული გვერდზე და შვილები სადარდებელია, შვილები არა გყავთ, მე შვილები მყავს. არ მინდა ქალიშვილი რომ მოიყვანოს ცოლად, ბოზიშვილი კი არა. ქალიშვილები მინდა რო თხოვდებოდნენ. და დღეს ბოზიშვილები არიან, ნაკოლკებით დადიან ჩვენი შვილები. მივხვდით რაშია საქმე? ჩვენი დედები საბერძნეთს მოივლიან და ეშმაკები ახატიათ სხეულებზე. საქამდე ვიყვეთ ასე. კაზინოები ფეხმძიმე ქალებს ტოვებენ სამშობიაროში და ჩემმა ახლობლებმა გააკეთენ, ხო? ავადმყოფები არიან ხალხო. იგივეა მილიონები, მილიონერები ვისაც აქვთ, მილიონები. როგორც კაზინოში საკუთარ მშობელს ყიდიან, მაგენი მე ვიცი, იმიტომ რომ ჩემ ოჯახსაც აქვთ კაზინო, მე არა ვარ მაგენთან, უბრალოდ თორე დასაკეტია მაგი ყველაფერი. მიხვდით? საკუთარ სულს გაყიდიან, მაგენ ისე არიან მილიონრების. იგენი ფულის მონები არიან, ხალხო, მაგენი ჩვენი საშველები არიან. ჩვენ უნდა ვილოცოთ მაგენზე კიდე გონს რომ მოვიდნენ, მაგრამ თუ არ გავერთიანდით, ვინ უშველის მაგენს? ჩვენ თუ ასე ვჭამეთ ერთმანეთი, გაიგეთ რაშია საქმე? კაზინო, ბარიგობა, წამალს ყიდიან ჩვეულებრივად. სახელმწიფო ყიდის წამალს, ხალხო. დიდება უფალს. დიდება უფალს. დიდება უფალს. ეს ძაღლები არ უნდა იყოს ტაძარში. მადლს მადლი მიაქვთ. ძაღლები არ უნდა იყოს ტაძარში. ბარიგა, სახელმწიფო ბარიგა არის. სახელმწიფო კაზინოები იმდენი ფული შეუჭამენ ჩვენ საწყალ ხალხებს, დაადებილეს, გაანარკომანეს, არანაირი განათლება, ყველა იყავით წყეულები. ყველა ვინც სახლებს უშენებთ, არაბებს და პაკისტანელებს, ყველა და შენ, რა ქვია, შეარამზადა პრემიერო. ყველა იყავით წყეულები მთავრობაში, ვინც მიეცით მაგის ნება, არაბები და პაკისტანელები რო შემოდენეთ ჩვენ ქვეყანაში და თქვენ, ბიჭო, კაცებო, გონს მოდით, რო ამბობთ,. სახლებს რო აშენებთ, ბიჭო, ნახევარი საქართველო ცარიელია სახლები. გაქცეულია ხალხი ქვეყანა 2 მილიონზე ნაკლები ვარ დარჩენილები. ვისთვის აშენებთ სახლებს? ვისთვის აშენებთ სახლებს? ბიჭო, რომ მეურნებით, მერე მე მაგენ უფროსებს ვუთხარი, უფროსი მაგენ ისი დოლარია. ფულია მაგენ ის უფროსია, მუშები რო ხართ, თქვენ უნდა ინამუსოთ, თქვენ მშობელ ძაღლებო. რა გინდათ მაგისანა ფული, არაბები რო შემოვიდნენ თქვენ ცოლებთან და შვილებთან? მაგი გინდათ ბიძია? რატო აშენებთ სახლებს? ნახევარი ქალაქი ცარიელია სახლებით, ვისთვის აშენებთ მაგას? ღმერთის არ გეშინიათ? გონს მოდით, სადღეგრძელოს მაინც ნუ ამბობთ, გაგვიმარჯვესო. რას აკეთებთ თქვენ გამარჯვებისას? არაფერს. დიდება უფარს. კარგი, წავედი აბა, ძმებო დადებო, კიდე სხვა ლოცვები გვეწყება ჩვენ და შეგვეწიოს უფალი. შეგვეწიოს უფალი და გაგვაერთიანოს იქნება. შვილებია სადარდებელი გამიხთა შვილები ქუჩაში გასვლა არ მინდა, გაიხედავ და უზნეობა, უცხოელები შემოდიან, ზოგს საყურე უკეთია, ზოგს ცხვირზე უკეთია, ზოგი ნაკოლკები უკეთია. ჩვენები მე რო ხედავენ იმგენსაც უკეთია საყურეები. ბიჭები დადიან ქუთაისში საყურეები. მე არ ვატარებ არავის, ვეუბნები. დუმილით ქრისტე იყიდება, მაგრამ ბარე ორი არის დღეს დადუმებული ფულის გულით. ამიტომ ვართ ცოდვები, გაიგეთ? ამიტომ ვართ ცოდვები. შევიბრალოთ ქვეყანა. დიდება უფალს. კარგით, აბა დროებით ძმებო დადებო, დროებით მიყვარხართ. რა ვახარ, კაი კაცი, შენსავით, ძამია შენსავით. კარგად იყავით.